31 ნოემბერს ტელევიზიის საერთაშორისო დღე აღინიშნება. ახალციხის ადგილობრივი ტელეკომპანია მეცხრე არხის თანამშრომლებს ეს დღე განსაკუთრებით არ აღუნიშნებთ. 31 ნოემბერიც ისეთივე რეჟიმში დაიწყო, როგორც ყველა სამუშაო დღე. ტელევიზიის დღეს მინდა ვთქვა, რომ აღნიშნავთ ჩვეულებრივ სამუშაო გარემოში დღეს განსაკუთრებული არ ხდება, გარდა იმისა, რომ დღეს მზადდება ტელევიზიაზე, ჩვენ ტელევიზიაზე სიუჟეტი, როგორ მუშაობთ რა პირობებში და ასე შემდეგ. თუმცა ტელევიზიის თანამშრომლები უყურადღებოდ მაინც არ დარჩნენ. მათ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები და ახალგაზრდები ესტუმრნენ და ტელევიზიის საერთაშორისო დღე მიულოცეს. ახალციხის ადგილობრივი ტელეკომპანია მეცხრე არხი უკვე 15 წელია არსებობს. მაუწყებლობა 1998 წლის 21 დეკემბერს დაიწყო. ოფიციალურად გავედით 21 დეკემბერს 98 წლის, სადაც წელიწად და რაღაც თვეები ვიყავით ისე საცდელი მაუწყებლობით. Ну, а შემდეგ გაგრძელდა ეს ტელევიზია, ну, ქარცეცხლი ვის არ ქონია ცხოვრების მანძილზე. თავისთავად იყო ამავლობაც, დაცემაც. ამ ყველაფერს შევესწარი, ასე რომ ვთქვათ. Ну, მაინც მოვიდა იმ დონეზე, რომ რაღაც ცოტა არ იყოს დაემსგავსა და მოვიტანეთ, ასე რომ ვთქვათ და ავაშენეთ ისეთი, როგორც გვინდოდა, მაგრამ რა თქმა უნდა, უფრო უკეთესი გინდა, მაგრამ მაინც მთლიანობაში რაღაც საქმეს აკეთებს თავისას. მიმდინარე წლის ნოემბრიდან უკვე არსებულ გადაცემებს კიდევ ორი გადაცემა დაემატა. დაიწყო კიდევ ორი ახალი გადაცემა. ეს არის უპასუხოთ პატარებს და პროფესია. უპასუხოთ პატარებს ბუნებრივია სახელწოდებიდან გამომდინარე ეს გადაცემა მზადდება ბავშვებზე და ეს იყო მაყურებლის თხოვნით, ჩვენ როცა ჩავატარეთ გამოკითხვა, ისინი ითხოვდნენ, რომ რაღაც ყოფილიყო საბავშვო გადაცემა, მუსიკალური გადაცემა და ასე შემდეგ. ანუ ძირითადად აქცენტი კეთდებოდა გასართობ გადაცემებზე, როგორც ეს მაყურებელი პოლიტიკით დაიღალა. აგრეთვე გადის ორშაბათობით უკვე ახალი გადაცემა და პირველი გადაცემა გავიდა ამ ორშაბათს. ეს არის პროფესია არის შემეცდებითი გადაცემა და მზადდება ყველა პროფესიის ადამიანზე, სხვადასხვა პროფესიებზე. მეცხრე არხის ჟურნალისტები ამბობენ, რომ სიუჟეტის მომზადება არც თუ ისე ადვილია. ძალიან რთული არის ქუჩის გამოკითხვა, ზოგჯერ ძალიან გვიჭირს, მთელი დღე გვიწევს ქუჩაში ყოფნა იმისათვის, რომ 3 ან 4 ადამიანი მაინც ჩავწეროთ და მივიღოთ ის პასუხი, რაც ან მათ სურთ, რაც გვაინტერესებს და რასთან დაკავშირებითაც ჩვენ ვითხოვთ მათ აზრს. ვფიქრობ, რომ მეტნაკლებად ვერ ვიტყვი, რომ თათ შეზღუდულები არიან და არ გამოხატავენ თავიანთ აზრს, მაგრამ რაღაცა, არ ვიცი კომპლექსი თუ რა არის, მაგრამ რაღაცა აქვთ მაინც, რომ არ სურთ კამერებთან გამოჩენა და ჩვენთან ურთიერთობა. კადრების სიმცირის გამო ჟურნალისტებს აქ რამდენიმე როლი აქვთ შეთავსებული. ხუთი ჟურნალისტი მეცხრე არხის ეთერში საინფორმაციო გამოშვებას და 11 გადაცემას ამზადებს. ამბობენ, რომ ეს ადვილი არ არის.